TBC ბანკი 125 მილიონი დოლარის ღირებულების უვადო დამატებით პირველადი კაპიტალის ობლიგაციებს გამოუშვებს. აღნიშნულ ობლიგაციებზე ინვესტორების მხრიდან თითქმის ორჯერ მეტი მოთხოვნა დაფიქსირდა. წლიური საპროცენტო განაკვეთი 10.75%-ით განისაზღვრა. ეს იქნება მსგავსი ტიპის ყველაზე დიდი ემისია კავკასიის რეგიონში, ყველაზე დაბალი წლიური საპროცენტო განაკვეთით. გიორგი შაგიძე, TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე გვერდება პირდაპირ ეთერში. თემაზე სასაუბრებ. ბატონო გიორგი, შუადღე მშვიდობის, მადლობა რომ ხართ. ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში გილოცავთ მორიგ წარმატებულ გამოშვებას, ჯერ არ არის ასე თქვათ დალისტული, მაგრამ 3 ივლისს მოხდება ეს ყველაფერი. ფაქტობრივად რამდენიმე დღის წინ იყო 300 მილიონი დოლარის ევროობლიგაციების გამოშვება და დალისტვა, რომელზეც ძალიან დიდი მოთხოვნა დაფიქსირდა. დამატებითი პირველადი კაპიტალის ობლიგაციების გამოშვება რას ნიშნავს და რას ემსახურება? მოგესალმებით ბექა, მივესალმებ მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. მართალ ბრძანდებით ჩვენ გუშინ ესე ვთქვათ დავასრულეთ გამოშვება, ხა ტექნიკურად ამას რამოდენიმე დღე სჭირდება რომ ბოლომდე დაიხუროს. გამოშვება ამ 125 მილიონი დოლარის პირველადი კაპიტალის ობლიგაციები. ეს რას ნიშნავს? და როგორც თქვენ თქვით, ძალიან მაღალი იყო მოთხოვნა, ფასიც ყველაზე დაბალი ამ რეგიონიდან. ეს ტრანზაქცია წინა 300 მილიონთან ერთად ბოლო 2 კვირას განმავლობაში ადის უკვე 425 მილიონი დოლარზე, რომელიც ჩვენ შემოვიტანეთ და რაზეც დაფიქსირებული იყო მოთხოვნა დაახლოებით $1 მილიარდ. კონკრეტულად ეს ტრანზაქცია ემატება TBC ბანკის რეგულატორის კაპიტალის ყველაზე მყარ ნაწილს, რასაც ესე ვთქვათ Tier 1 კაპიტალი ეწოდება და ნიშნავს TBC ბანკის უფრო სიმყარეს, ფინანსურ სიმტკიცეს და რა თქმა უნდა დიდ ბუფერებს იმისთვის, რომ TBC ბანკმა განაგრძოს ზრდა და განაგრძოს დაკრედიტება, როგორც აღნიშნეთ დღეს დაკრედიტება ეს ტრანზაქციაც და წინა ტრანზაქციაც მოტანილია იმისთვის, რომ ხელი შეუწყოთ დაკრედიტებას მცირე, საშუალო და კორპორატიულ სექტორში. ბატონო გიორგი, ობლიგაციების გამოშვებამდე როგორც წესი წინასწარ ხდება შესწავლა, ცხადია და განსაზღვრა მოლოდინების. ამ შემთხვევაში რამ განაპირობა ინვესტორების მხრიდან მსგავსი ინტერესი და რას ნიშნავს ეს TBC ბანკისთვის? აქ ჩვენ საუბრობთ ნდობაზე, რომელიც პირველია, როდესაც მსგავსი ტიპის პროდუქცია კეთდება, აქცენტი გულისხმობს ობლიგაციებს ხარ. რა თქმა უნდა, თქვენ იცით, რომ TBC ბანკის აქციები დიდი ხანია უკვე განთავსებული არის ლონდონის საფონდო ბირჟაზე. ჩვენ ვართ ლონდონის საფონდო ბირჟის პრემიალურ სეგმენტში, ეს ყველაზე მაღალ სეგმენტში, ვართ FTSE 250 ინდექსის წევრი, რაც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ ტრანზაქციის განხორციელებისთვის. ტრანზაქციის შეფასებისთვის ხდება შეფასება როგორც მაკროფაქტორების, ანუ ქვეყნის ფაქტორის, ისე ვთქვათ იგივე ბანკის კონკრეტული ფაქტორის. და შესაბამისად ყველა ინვესტორმა, რომელიც ახლა ჩვენ დაგვემატა მთელი მსოფლიოდან, მათ შორის ბრიტანეთიდან დაახლოებით 40%, ამერიკიდან წინა ტრანზაქციაზე დაახლოებით 20% იყო, ყველა ინვესტორმა გადაწყვეტილება მიიღო იმის სასარგებლოდ, რომ ვთქვათ ეს ქვეყანა და ეს საბანკო სისტემა და ეს ბანკი მათთვის არის მიმზიდველი და რა თქმა უნდა გამორჩეული რეგიონში, ამიტომაც მივიღეთ ჩვენ ფასიც გამორჩეული და მოთხოვნაც გამორჩეული. ბატონო გიორგი, კიდევ ერთი ნაწილი თქვათ ამ ობლიგაციების გამოშვებისა და მნიშვნელოვანი ნაწილი არის ის, რომ გარდა ირლანდიის საფონდო ბირჟისა, ობლიგაციები ივაჭრება ასევე საქართველოს საფონდო ბირჟაზე. ამასთან დაკავშირებით TBC ბანკის, ასე ვთქვათ, ინტერესი, თანამშრომლობა და საამოლოდ მოლოდინები კაპიტალის ბაზრის განვითარების კუთხით რა მნიშვნელობა აქვს მსგავსი ტიპის ობლიგაციების დალისტვას TBC ბანკის მხრიდან საქართველოს საფონდო ბირჟაზე და შესაბამისად მიზეზი რა იყო გადაწყვეტილებისა, რომელიც თქვენ მიიღეთ, რომ გაგეთავსებინეთ ასევე საქართველოს საფონდო ბირჟაზე? დიახ, მართალ ბრძანდებით, ეს არის პირველი შემთხვევა, პირველი შემთხვევა იყო 2 კვირის წინ, როდესაც ჩვენ ევროობლიგაციებზე გადავწყვიტეთ, რომ გაგვეთავსებია არა მარტო ირლანდიაში, ან ევროპაში, არამედ საქართველოს საფონდო ბირჟაზე, იგივე მოხდება ამ ტრანზაქციასთან დაკავშირებით. გადაწყვეტილება იყო გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ გვინდა რომ ხელი შეუწყოთ ამ ბირჟის განვითარებას. თქვენ როგორც იცით, ჩვენ ვართ აქციონერი საქართველოს საფონდო ბირჟის, ასევე ძალიან ბევრ დროს ხარჯავთ და ამ ბირჟის
ბირჟის პლატფორმის განვითარებაში, როგორც ასე ვთქვათ, software ნაწილის, ისე მისი მართლობითი სისტემის და გვინდა რომ ეს ბირჟის პლატფორმა კიდევ უფრო განვითარდეს და კიდევ უფრო დივერსიფიცირების საშუალება მივცეთ ქართულ საშუალო ზომის კომპანიებს, რომლებმაც შეიძლება მერე უკვე პირველ რიგში დაიწყეს ახლა უკვე ბონდების გამოშვება ადგილობრივ ბაზარზე და მომავალში შეიძლება გადაიზარდოს მათი ასე ვთქვათ კაპიტალის გამოშვებისთვის ან equity-ს რასაც ვეძახით. მნიშვნელოვანია რომ ესეთი პლატფორმა არსებობდეს, იყოს გამართული და შარშან უკვე ძალიან ბევრი ადგილობრივი ობლიგაციის განთავსება მოხდა TBC კაპიტალმა თუ არ ვწდები 10-მდე განთავსება განახორციელა შარშან წელსაც დაგეგმილია ბევრი განთავსებები და მოკლედ საბოლოო ჯამში ჩვენ ყველას გვინდა რომ ეს ბირჟა და კაპიტალის ბაზრები საქართველოში განვითარდეს და წავიდეს წინ. დიდი მადლობა. წარმატებები. გიორგი შაგიძე TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე იყო საქმის კურსის სტუმარი.